ახალი წლის მილოცვა შვეიცარიაში. აი დედა. გამარჯობა დედა. ახალ წელს გილოცავ. ყველაფერი საუკეთესო 2026-ში. მადლობა მარკო. შენც გილოცავ. ყველაფერ კარგს გისურვებ. შენ რას აკეთებ? არაფერს. რაღაცა წვეულებაზე ვარ. კარგი, მაშინ არ შეგაცუხებ. ბაი ბაი, დროებით, კარგად, გილოცავ კიდე ერთხელ. ნახვამდის. ახალი წლის მილოცვა საქართველოში. გამარჯობა შვილო. გაგიმარჯოს დე. როგორ ხარ? ახალი წელი მოდის იტალიაშიც? ჯერ ადრეა დედი, მაგრამ საქართველოში ხუთი წუთი აკლია, ხო? ერთი წუთი. Scusa nonna, parlo con figlio. შენ როგორ ხარ? ცოტა ნასვამი ხარ? გაიდე, რას ფიქრობ? მხოლოდ ცოტა. აი, ჩემი ბიჭი. გილოცავ ახალ 2026 წელს. მადლობა. ფეხბენიერი ყოფილიყოს დამდეგი შობა ახალი წელი. ყველაფერი საუკეთესო გისურვებ დედაშემოგებლოს. ჯანმრთელობა, მადლობა. ბედნიერება, სიყვარული, სიხარული, ხალისი, სიკეთე, წარმატება, ზღვები და ბარაკა. დათუნა, დათუნა, გაიღვიძე, მოვიდა ახალი წელი. ჩემი ჯიპი სად არის? რა ჯიპი, რას ლაპარაკობ? ოი, და მესის რა რომ დედამ მაჩუქა ახალი ჯიპი. რად გინდა ახლა ჯიპი? მე ვარ შენი ჯიპი. არა, შენ ხარ ჩემი ფერარი. <laughs> ასეთი სწრაფი? არა, ასეთი ხმაურიანი. ახალი წელი არ დაწყებულა და უკვე მაიმუნობ. ახალ წელს გილოცავთ. <laughs>